ჩვენ უკვე კარგახანია მივიღეთ შემოთავაზება ევროკავშირისგან, რომ განვიხილოთ ჩვენი თანამონაწილეობის შესაძლებლობა ევროპის უსაფრთხოებისა და თავდაცვის სტრუქტურებში. ამის შესახებ ჩვენ მთავრობაში ვქონდა მსჯელობა და მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ საქართველოს სასიცოცხლო ინტერესებში შედის, რაც უფრო მეტად დაუახლოვდება ევროპას, ევროკავშირს და ასევე თავდაცვის და უსაფრთხოების სტრუქტურებს. და აქედან გამომდინარე, პოლიტიკური გადაწყვეტილების შემდეგ დავიწყეთ მოლაპარაკების პროცესი ევროკავშირთან და მის საგარეო უსაფრთხოების სტრუქტურებთან, თუ რა სახის კონკრეტული რაფორმის თანამონაწილეობა ექნება საქართველოს. ასე რომ ამ დეტალების დადგენის შემდეგ უკვე შეგვეძლება საზოგადოებას სრულყოფილი ინფორმაცია მივაწოდოთ.